ესე იგი, მე ერთი ადამიანი დამპირდა ძალიან მალე, ის გამომეცხადებოდა ხელთათ მანებით და ის მიეცემოდა შრომას. მიწასთან ნახოთ ერთი რამდენად შეასრულებს ამ დანაპირებს. დანაპირებს ნინო ყოველთვის ასრულებს, ასე რომ დარწმუნებული ვარ, არც ამჯერად არ გაგიწროებს იმეც. ერთი ა მაგარი ხარ, მაგარი ხარ ნინო. ე ჯერ სათხარ მაკოდა ჩელე, ესე იგი მე როგორ შეგვიძლია ბაღიდან დაგიბრუნდით, ისევ თალბატონიციური იქნება ჩვენთან ერთად. მოკლედ ერთი ხელთათმანებით მათხოვეთ. ეს ნიჩაბიც მაგ ყველაფერსი ხდება და საქმესაც შეუდგებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ერთი სიტყვა, მაგრამ სანამ საქმეზე გადავიდოდი, მანამდე ჩვენს ოპერატორს ხო რო ჩვენ ეს აჩვენოს ჩვენს მაყურებელს თუ როგორ მუშაობენ და ალამაზებენ ჩვენს თბილის ქალაქს, მანამდე თალბატონიცური თქვენთან ცემა ინტერესებს შეკითხვა მაქვს. რამდენი ხანი ჭირდება ამ ყველაფრის აი საბოლოოდ დასრულებას? აი ამ მონაკვეთზე იქნება 5000 ყვავილი. მართლა? არ ჩანს გარეგნულად, მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობა მედის. აი ამას დაახლოებით 1 საათში დავამთავრებ. 1 საათში? დიახ, დიახ. ძალიან სწრაფად მუშაობენ. მოდი, როგორც დამპირდით, ხო არ დამარგვევინებით მეც? კი ბატონო, კი ბატონო, წავიდეთ. ანუ თან ავიდეთ. ბატონო. ძალიან ლამაზები არის და არ ვიცი მე, ეხლა პირველად უნდა დავდგო მეც, ჩემ ცხოვრებაში არ დადამირდია, მაგრამ ჩემი წვლილი იქნება აქ ყველაფერი, რომ ნინო კვანტრიშვილმაც მიიღო მონაწილეობა თბილისის გამწვანებაშიო, ხო იტყვია როდესმე. ბუდი ამას მე მოგიწერა. რა თქმა უნდა, ხო თქვენ მე მიყარი. კი ბატონო. ესე ჩა. მიკროფონში ლაპარაკეთ ხან რა? ამოიღეთ ერთი ყვავილი, ამოვიღოთ. ერთი, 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 მხოლოდ ერთი, დიახ, ერთი მხოლოდ. აი მე გაჩვენებ პროცესს. ეს თან არის აი ეს არის სათფურიდან მოტანილი ყვავილი, ძალიან ლამაზი. ნაქვია კალბატიენსი. დიახ. როგორი ლამაზია და ამ ყველაფერს ახლა მე და კალბატიენციური ერთად დავრგავთ ამ ლამაზ ბაღში. როგორ უნდა გავაკეთოთ კალბატიენციური? აი ნახეთ, აიღებთ ნიჩაბს, აი ამას გააწევთ გვერდით. ახლა მოვათავსოთ ყვავილი აქ, მოათავსეთ. მოათავსოთ. კი ბატონო. და შემდეგ აი უკვე ხსოვნიათ ახსნა საჭირდება. ძალიან ლამაზია. გამოვიდა. ძალიან მარტივია, ასე რომ მე მგონი თვითონ მოქალაქე შეუძლია ვისაც სურვილი ექნება მიიღოს მონაწილეობა, მოვიდეს და გაამწვანოს ჩვენი თბილისი. ამასობაში კიდე შემოგვიერთა ჩვენი კალბატონიციური თქვენ დიდი მადლობა, მე კიდე დაუბრუნდები აქ მომეწონა ის საქმიანობა. ჩვენ ახლა უნდა გავესაუბროთ ჩვენი მერიის წარმომადგენელი გიორგი ქორქაშვილი, ბატონო გიორგი დილა მშვიდობის, ესე იგი ალახში ვიყავ, მაგრამ რა უშას? შრომაში. შრომაში, მაგრამ ძალიან მომეწონა რაც თავარია. ეს ხელსაც ვერ ჩაკმოვაც, ესე არ ხელს ვიავაჭებ. ესე იგი, პირველ რიგში დღეს არის საერთაშორისო გამწვანების დღე და მაინტერესებს მერია რო ზრუნავს ამ ყველაფერს ეს ვიცით და როგორ ხდება ეს ყველაფერი მომიყევით? ზოგადად მთელი თბილისის მასშტაბით და მათ შორის შემოგანეზე, თბილისის მწვანე ზოლზე, გამწვანებაზე, ყვავილებზე, ხეებზე და შემდეგ რომელიც კალათის მერის ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახური, შესაბამისად ამ სამუშაოებს ასრულებენ კერძო კომპანიები, რომელთა ენერგია შეიძლება გამარჯვებული. თბილისის მასშტაბით შეიძლება ითქვას დაახლოებით 800 ადამიანი ყოველ დღე გამოდის რომელიც თბილისის მწვანე საფარს. სანამ საკმაოდ დიდ სამუშაოს ასრულებენ, ეს ადამიანები ძალიან ადრე გამოდიან. შეიძლება ყოველთვის თვალში დასემი არ არის, მაგრამ თელი დღის განმავლობაში ფუსფუსებენ იმისთვის, რომ ქალაქი იყოს მწვანე, გალამაზებული და სუფთა. მე მგონი ჩვენ დილიდან ვიყავით აქ და საერთაშორისო როგორ აკეთებენ ეს ყველაფერი გადავიღეთ. ძალიან მომეწონა, მეც მივიღე მონაწილეობა და მე მიხარია რომ მერია ამ ყველაფერს ზრუნავს და საერთაშორისო გარემოს საერთაშორისო დაცვის დღე არის დღე, გამწვანების დღე არის პროსტორეთ და მინდა რომ კიდე აჩვენოს ჩვენს მაყურებელს მინდა აჩვენოს ჩვენ ოპერატორა თუ როგორ ხდება, როგორ მუშაობენ, ხო შეიძლება ეს უფრო კარგად დავიღო. ბატონო გიორგი, იცით ამინდა სხვაგან თუ ხდება გამწვანება თბილისში? მთელი თბილისის მასშტაბით დეკორატიული ყვავილები, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ და რომელსაც თქვენ უშუალოდ იღებთ მონაწილეობას და გადარგვაში ძირითადად ეს არის რუსთაულოზე, იმიტომ ჩვენ ვცდილობთ ყოველწლიურად მაქსიმალურად გადავიდეთ მრავალწლიან ყვავილოვან ბუჩქებზე, რომ თქვა ყოველწლიურად არ იყოს თქვა დიდი ხარჯი გაწეული ამისთვის, შესაბამისად, თუმცა მიუხედავად ყველაფერსა დაახლოებით მილიონი ყვავილი ყოველ სეზონზე გამოდის და ჩვენ ვცდილობთ მთელი წლის განმავლობაში ქალაქი იყოს რაღაც ლამაზფერებით დატვირთული, შესაბამისად, როგორც ზაფხულში, ასევე გაზაფხულზე და ვცდილობთ ეს ყოველფერ ზამთარშიც იყოს, ასე რომ ვცდილობთ სეზონულად ვცვალოთ ჩვენ ყვავილები, ისე რომ ყვავილების გარდა თუ გაქვთ აი დეკორატიული ხეები სხვადასხვანაირი? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მთელი ქალაქის მასშტაბით ასევე ძალიან აქტიურად ვგავთ სხვადასხვა სახის ბუჩქებს, სხვადასხვა დეკორატიულ მცენარეებს, მერქნიან ხემცენარეებს, ასევე რასაც
უფრო მეტი დატვირთვა აქვს შესაბამისად. ეს დეკორატიული დატვირთვა აქვს და თვალსახარებს ბუნებრივია, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი ის არის, რომ ყოველწლიურად, ყოველ სეზონზე, ანუ შემოდგომაზე გაზაფხულზე ჩვენ ვამატებთ მერქნიან მცენარეებს და წიწვოვან მცენარეებს ქალაქში და ქალაქის შემოგარენში. ეკოლოგიურად სუფთა არის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მცენარეები ეკოლოგიურად სუფთა, ეს იმისთვის არის, რომ ზუსტად ქალაქი გაიწმინდოს მტრისგან, ავტომობილ ტრანსპორტის გამონაბოლქვიდან, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, მე მესმის, რომ თქვა ეს არ არის შეიძლება საკმაოდ, თუმცა ჩვენ ვცდილობთ ყოველწლიურად რაოდენობით დარგული მცენარეების გაიზარდოს, მისი თქვა შეფობა და მოპატრონობა ავიღოთ ჩვენ თავზე. და შესაბამისად მოცულობა ამ სამუშაოებს ყოველწლიურად იზრდება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ რაოდენობა ნარგავობის, რაოდენობა ტრანსპორტის ყოველწლიურად იზრდება, ქალაქი ვითარდება და შესაბამისად ამას ჩვენ უნდა ხელი შევუწყოთ და ფეხი აუწყოთ ასე თქვა. რა თქმა უნდა და მე მონაწილეობაც მივიღე და შესაძლებელია რომ მონაწილეობაც მივიღოთ და ერთი ყვავილი მაინც დარგოს ჩვენმა მოქალაქემ და მაინტერესებს თუ აკეთებთ რამე ზონებს, აი ესე რომ ადამიანი გამოვიდეს სუფთა ჰაერი ჩაის თქოს და დიახ, ახლა ჩვენ ასე თქვა აქტიურად მუშაობთ იმაზე რომ მოხდეთ ასევლის ასევლ პარკების და სკვერების რეკონსტრუქცია. ხეთ ამ წუთში თქვა შემიძლია გითხრათ რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარკი თბილისის ვაკის პარკის მიმდინარე სარეკონსტრუქციო სამუშაოები და ძალიან მალე ქალაქი მაცხოვრებელი და ქალაქის ტურნეთ მიიღებს ძალიან კარგ პარკს ძველს ისტორიულს, თუმცა შესაბამისად ამასთან ერთად იქნება განახლებული, გათანამედროვებული, საძიო კომფორტული გარემო, მწვანე გაზონები, ბევრი ხემცენარები, ყვავილები, ახალი შადრინები და ასე რომ გვაქვს ასევე პროექტები წითელი ბაღის, ვეტერანთა ბაღის განახლების, ოპერის ბაღს განახლებს ძალიან მალე, ასე რომ ეს სამუშაოები მიდის ყოველწლიურად მასშტაბს ვზრდით ჩვენ ამ სამუშაოებს და შესაბამისად აუ ცდილობთ რომ მაქსიმალურად მწვანე საფარის რაოდენობა და ფართი ქალაქში იყოს გაცილებით მეტი. დიახ, ბატონო გიორგი, თბილისში ძალიან ხემცენარე იჩეხება და ამასთან დაკავშირებით რას მეტყვით? ამასთან დაკავშირებით შეიძლება გითხრათ ის რომ არის ესეთ პრობლემები, თუმცა ძირითადად ჩვენ ესეთ პრობლემები გვაქვს რომ კერძო მესაკუთრეებთან სხვადასხვა ტერიტორიების. თუმცა ამასთან მიმართებაში ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ისევე თქვათ სხვა სახელმწიფო გულებთან, იმისთვის რომ ესეთი სახის თქვათ მავნებლობა შეიძლება დაარეგოს მაქსიმალურად შემცირდეს. თუმცა ერთი არის რომ თქვათ უნდა იყოს ბალანსი, თქვათ დაცული იმისი რომ ტრანსპორტის უნდა იყოს და მეორე ქალაქში უნდა განვითარდეს. სამეთო ძალიან რთულია ესეთი სამუშაო რომ თქვათ მოხდეს დაბალანსება ამ ყოველთვის, თქვათ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი იყოს დაბალანსებული. მე იმედს ვიტოვებ რომ მომავალში ასევე როგორც ჩვენი მხრიდან ასევე დეველოპერებელი და შენებლების მხრიდანაც მაქსიმალურად იქნება ეს ყველაფერი გაგვარესებული. რა თქმა უნდა, მეც ვიმედოვნე და მე მგონი ძალიან ლამაზია, როდესაც არის თბილისი გამწონებული და ესეთი გალამაზებული, როგორც დღეს გარემოს დაცვის დღეს არის და ჩვენთვის პირადად ეს ჩვენი ბიჭები და გოგოები მოვიდრენო გალამაზონ ჩვენი თბილისი და მეც მივიღე მონაწილეობა და ძალიან მიხარია. ჩელე ხო და კი მტკიცე რომ მეც შემძლებია რაღაც, რომ მეუბნები რომ ვერ შეგვეშეწყო. როგორ არა? ა ბატონო გიორგი, აი ეს არის ჩემი დარგული და მე მგონი ეს რამდენი ხანი იქნება ეხლა ეს დაახლოებით ჩვენ სადაც გვიან შემოდგომამდე გვქნება იქნება ყვავილებს სადაც ოქტომბრის თვის ჩათვლის შემდგომში მოხდება ჩანაცობა უკვე ახალი ყვავილით რომელიც უკვე ზამთარში ყვავილობს და თქვა ყინვას უძლებს ჩემი ჩარგული ყვავილი ცივყავილებს შემოდგომამდე შემოდგომამდე შემოვიდა აი რომ მოვიდე და დავხედო და მოვინახო არ არის ეს ყოველდღიურად მოვიდე შეამოწოთ ამის პრობლემა არ იქნება თუ რამე შენიშ როგ იქნება თუმცა გავეთვალესები. რა თქმა უნდა და შემოდგომისთვისაც რო დააპირებთ დარგოთ მაშინაც მოვალ და მივიღებ მონაწილეობას. ხარ იქნება პრობლემა. არანაირი პირი. ესე იგი ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი თქვენ ეს პირველ რიგში იმისთვის რომ ესე გაალამაზეთ ჩვენი ქალაქი და ჩვენ სულ ყოველას დღეს ვინც იყო ჩვენი სტუმარი ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და ერთი სიტყვით მე მინდა გადავინაცლო ისევ ჩემ არაჩვეულებრ ბახში ბატონო გიორგი თქვენ დიდი მადლობა უნდა დაგებრჩობათ მე სამგუშაო მაქაკ ერთი ყვავილიც უნდა დარგო გამარჯობათ შეიძლება აი ახლა მინდა რომ მალინისფერი აი ეს შეიძლება ეს საქმიანობა ძალიან მომეწონა და მინდა რომ კიდე ერთი ყვავილი დარგო აღონ ახლა თეთრი ხო დარგო ახლა მინდა რომ აი ეს ულამაზესი მალინისფერი დარგო და ხო ვერ მომეხმარებოდი შეიძლება მომაწონდო ნინო შენ შეგიძლია ახლა სიმღერა სიმღერო ჩვენი ბაღი ბაღნარია და სიმღერა რა არის? ერთი წუთი აქვს უსიძიო ხარხარი. ხარხარი. ესე ხო სწორი თვაა. შეხედე, შეხედე პროფესიონალია უკვე ის. აბა? დამიმტკიცე რომ შენ ხარ პროფესიონალი მებაღე. მოიცადე, მოიცადე. აბა. რამდენად პორჩხნი მიწას კაცო. ჩემი ბაღი წვანილი, გასწავლეს ეგემის გასატეხი. კი, პრასა. სწორად დავაწერე. ლოგი დაფონა. მაგრამ ამ თეთრ ყვავილებს ეს ეული მოვარდისფრო ყვავილი რატო დაგმასქენ მარტო
თუ აპირებ. იმიტომ რომ გაარჩიო როცა მოვა. ნინო, ესე ცალკე იმიტომ დაგერო როცა მიხვალ იცნო. რა თქმა უნდა, მაკო, შე როგორც ყოველთვის მართალი ხარ, ერთი სიტყვით ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთით. მე ძალიან დიდი მადლობა შეგ მე ხომ და დაგემშვიდობთ. თქვენ დიდი მადლობა ერთი სიტყვით მადლობთ, კარგად ვიზანდებოდეთ. გემშვიდობთ. ძალიან მიხვალ ახალგობას.